რას ნიშნავს ადმინისტრაციული და აკადემიური რეგისტრაცია? Администрационная регистрация გულისხმობს სწავლის საფასურის სრულ ან ნაწილობრივ გადახდას თესეულში არსებული წესების დაცვით. Академиური რეგისტრაცია კი ნიშნავს სასწავლო კურსებზე დარეგისტრირებას, სასწავლო პროცესების მართვის სისტემის SMS თესეულში დახმარებით. Ფაზაში სამუშაოდ სტუდენტს პაროლი ეძლევა პირველ სემესტრში ადმინისტრაციული რეგისტრაციის გავლისას. Სასწავლო წლის დაწყების წინ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი აცხადებს ადმინისტრაციული და აკადემიური რეგისტრაციის ვადებს. Გამოცხადებულ ვადებში ადმინისტრაციული რეგისტრაციის გასავლელად გადაიხადეთ სწავლის საფასური ბანკში: რესპუბლიკა ბანკი, TBC ბანკი, ლიბერტი ბანკი. Გადაიხადეთ თანხა და შეამოწმეთ ბაზა. Თანხის გადახდიდან 3 სამუშაო დღის განმავლობაში თუ არ გააკეთსნათ ბაზა, წარმოადგინეთ გადახდის ქვითარი სტუდენტთა მომსახურების ცენტრში, პირველი კორპუსი, 111 ოთახი. Თუ პრობლემად გაგეხსნათ ბაზა, ინტერნეტ ქსელში ჩართული ნებისმიერი კომპიუტერიდან თქვენ შეგიძლიათ აირჩიოთ სასურველი საგნები. Იწყება აკადემიური რეგისტრაცია SMS თესეულჯიზე საგნების გააქტიურებით. თქვენი სახელის, გვარისა და პაროლის მითითებით გახსენით თქვენი სასწავლო ბარათი. Დაარეგისტრირეთ თქვენთვის საჭირო და საინტერესო საგნები და შეადგინეთ ინდივიდუალური სასწავლო გეგმა. Индивидуальный пароль из დაიწყების შემთხვევაში მიმართეთ ფაკულტეტის სასწავლო პროცესის მართვის სამსახურს. Რამდენ და რომელ საგანს ვირჩევთ? Бакалавრის ხარისხის მოსაპოვებლად თქვენ უნდა დააგროვოთ მინიმუმ 240 კრედიტი. Ერთი წლის განმავლობაში თქვენ უნდა აირჩიოთ არაუმეტეს 65 კრედიტის. ხოლო დამამთავრებელი სემესტრის სტუდენტს, რომელსაც უკვე შეგროვებული აქვს 200 კრედიტი, ეძლევა უფლება აიღოს დამატებით 40 კრედიტი. Кредиты არის თქვენ მიერ არჩეული საგნის შესწავლაზე დახარჯული 25 საათი, რომელიც გადანაწილებულია საუდიტორიო და დამოუკიდებელ მეცადინეობებზე, შუალედურ და საბოლოო გამოცდებზე. Ჩვენი ფაკულტეტი გთავაზობთ 3, 4, 5, 6 და 10 კრედიტიან საგნებს. Ვიდრე დაიწყებთ სემესტრისთვის ინდივიდუალური ცხრილის შედგენას გახსოვდეთ. Თუ ჯერ არ გაქვთ არჩეული ძირითადი major სპეციალობა, სასურველია მისი არჩევა მოხდეს არაუგვიანეს მესამე სემესტრის. Სასწავლო პროცესის მარეგულირებელი წესის მიხედვით, დამატებითი მაინორ სპეციალობის არჩევა უნდა მოხდეს არაუგვიანეს მეორე სემესტრის. Თუ თქვენ მხოლოდ ძირითადი major სპეციალობა გაქვთ არჩეული, მაშინ აუცილებლად დასაგროვებელი 240 კრედიტიდან 120 კრედიტი უნდა დააგროვოთ ძირითად major სპეციალობაში, ასევე გევალებათ საფაკულტეტო 40 და თავისუფალი 80 კრედიტის დაგროვება. Თუ თქვენ ძირითად major სპეციალობასთან ერთად დამატებითი minor სპეციალობას გაქვთ არჩეული, მაშინ ძირითადი major სპეციალობის 120 კრედიტთან ერთად უნდა დააგროვოთ დამატებითი minor სპეციალობის 60 კრედიტი, ასევე გევალებათ საფაკულტეტო 35-40 და თავისუფალი 20-25 კრედიტის დაგროვება. Ბაზაში დაშვების შემდეგ შედით ინდივიდუალურ ცხრილში. Მიუთითეთ ფაკულტეტი, სპეციალობა, საგანი და პედაგოგი. Თუ არჩეული გაქვთ ძირითადი ან დამატებითი სპეციალობა. Თუ არ გაქვთ არჩეული სპეციალობა, მიუთითეთ ფაკულტეტი, ყველა, საგანი და პედაგოგი. Თუ სურთ დარეგისტრირდეთ სხვა ფაკულტეტის მიერ შემოთავაზებულ საგანზე, მიუთითეთ ამ სხვა ფაკულტეტის სახელწოდება, ყველა, საგანი და პედაგოგი. Თუ კი თქვენს ინდივიდუალურ ცხრილში საგნები გაწითილდა, ეს ნიშნავს, რომ ისინი ერთმანეთს ემთხვევა. თქვენ უნდა შეცვალოთ ლექციის ან სამუშაო ჯგუფის პედაგოგი ან თავად საგანი. Электронური მართვის სისტემა საშუალებას გაძლევთ განსაზღვრულ ვადებში შეცვალოთ არჩეული საგანი. Თუმცა ეს შეიცავს საფრთხეს, რომ ვეღარ დარეგისტრირდეთ სხვა საგნებზე ან ხელახლა აირჩიოთ იგივე, რადგან შეიძლება ადგილები შეივსოს. ამიტომ კარგად უნდა დაფიქრდეთ საგნის არჩევამდე. Სასწავლო პროცესის მართვის ელექტრონულ ბაზაში შეგიძლიათ გაიცნოთ ლექცია სემინარების კონტექსტს და თქვენთვის საინტერესო საგნის სილაბუსს. Თქვენ სრულად უნდა გაიაროთ საფაკულტეტო და სპეციალობის სავალდებულო საგნები. Თუ სამჯერ აირჩევთ საფაკულტეტო სავალდებულო საგანს, ვერ ჩააბარებთ და ვერ მიიღებთ კრედიტს, ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ ფაკულტეტის სწავლას ვეღარ გააგრძელებთ. Შეგიძლიათ მიიღოთ მონაწილეობა მობილობაში, შიდა ან გარე მობილობაში. Ეს ნიშნავს, რომ შეგიძლიათ უნივერსიტეტის ნებისმიერ ფაკულტეტზე გადახვიდეთ ან სხვა უნივერსიტეტში გააგრძელოთ სწავლა. Თუ სპეციალობის სავალდებულო საგანი აირჩიეთ და ვერ ჩააბარეთ სამჯერ არჩევის შემთხვევაში, ასევე უნდა შეიცვალოთ სპეციალობა ფაკულტეტზე. სურულისამებრ შეგიძლიათ ფაკულტეტით შეიცვალოთ და გადახვიდეთ სხვა უმაღლეს სასწავლებელში. Თქვენ 240 კრედიტი უნდა დააგროვოთ მინიმუმ 8 სემესტრის განმავლობაში.
ту гакт сахемцепо гранти. Гранти гулис хопс ром ткен 8 семестр ис камбаши кетлеват сахемцепо дафинансеба. Сабакалавро программис даусрулебул шемтхваши ткен даимадебт семестрებს твит дафинансебит. Როგორ ვაგროვებთ საჭირო 240 კრედიტს? Сабакалавро программис структура асатия. Сабакультето савадебулу сабер. Сабакультето арчевити шесавали курсеби. Сабакультето арчевити саставла курсеби. Специалобис савадебулу курсеби да специалобис арчевити курсеби. Ауцилеблад унда кондет гавлили сабакультето савадебулу курсеби. Инглисури ена 1, 5 кредити. Инглисури ена 2, 5 кредити. Статистика 1, 5 кредити. Шесавали социалури клевис методебши, 5 кредити. Да ткуен агровебс 20 кредитс. Шведи шесавали саставло курсидан ткуен унда арчиот 4 специалобис шесавали. Мат шорис им специалобис шесавали, ромазе ткуен сцавлис гагзелебас апидебт. Агретве им специалобис шесавали, ромазе ткуен майнорат моиазребт асети сазребобис шемтховаши. Эс специалобебия. Шесавали политикур мецниерებებში 5 кредити. Сазогадоებრივი географии шесавали 5 кредити. Шесавали საერთაშორისო ურთიერთობებში 5 кредити. Социологии шесавали 5 кредити. Социалური სამუშაო шесавали 5 кредити. Шесавали психологияში 5 кредит. Масობრივი კომუნიკაციისა და ჟურნალისტიკის შესავალი 5 кредит. Საფაკულტეტო არჩევითი კურსებიდან. Логика 5 кредит. Академиური წერა 5 кредит. Გამოყენებითი ეკონომიკა 5 кредит. Антропология 5 кредит. Конфликти гендერი და მშვიდობის შენებლობა 5 кредит. Ზემოთაღნიშნული კრედიტებიდან თქვენ უნდა შეისწავლოთ 1 5 кредитიანი კურსი. მეტის აღების შემთხვევაში ისინი თავისუფალ კრედიტებად ჩაკეთვლებით. Როგორ ვაგროვებთ ძირითადი სპეციალობის 100 კრედიტს? თქვენ აუცილებლად უნდა გაიაროთ ძირითადი სპეციალობის სავალდებულო და არჩევითი საგნები. ასევე გახსოვდეთ, თქვენ შეგიძლია დააგროვოთ თავისუფალი კრედიტები როგორც ჩვენს ფაკულტეტზე, ასევე სხვა ფაკულტეტზე თესეუს ფარგლებში. დამატებითი ინფორმაციისთვის იხილეთ კურსის კატალოგი ან მიმართეთ